რატომ დავდივართ ეკლესიაში? 77 საჯარო სკოლა, მეშვიდე კლასის მოსწავლე. ადამიანები ცოდვილნი ვართ. ჩვენი ხანმოკლე ცხოვრების განმავლობაში უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება მეტი კეთილი საქმეები ვაკეთოთ. ჩვენი პატარა ცოდვები კი ეკლესიაში სიარულით და აღსარებით მოვინანიოთ. ვერ ვიტყვი, რომ მე ყოველ შაბათკვირას დავდივარ წირვა-ლოცვაზე, მაგრამ როცა ეკლესიაში ვარ, დიდ სიხარულს განვიცდი. როცა ეკლესიიდან გამოვდივარ ხოლმე, შვებას ვგრძნობ, თითქოს რაღაც დიდი ტვირთისგან ვთავისუფლდები. გასულ წელს გერმანიაში ვიყავი. სამწუხაროდ იქ არ მქონდა მართლმადიდებლურ ეკლესიაში მისვლის საშუალება. ტაძარი ჩემგან ძალიან შორს იყო. მთელი წელი ისე გავიდა ეკლესიაში, ვერ მივედი. მაშინ როცა ყველასაგან შორს ვიყავი, მარტო არასოდეს ვგრძნობდი თავს. ყოველთვის უფლის რწმენა და იმედი მქონდა და ეს მეხმარებოდა ყველა პრობლემის გადალახვაში. როცა საქართველოში ჩამოვედი, იმ დღესვე ოჯახთან ერთად წმინდა სამების ტაძარში წავედი. შესვლისთანავე ცრემლები წამომივიდა. ამას ვერ ავხსნი, ალბათ ჩემი მოულოდნელი ცრემლების ერთ-ერთი მიზეზი იყო დიდი სიხარული, რომ ისევ ეკლესიაში ვიყავი და შემეძლო სანთელი დამენთო და მელოცა ჩემი საყვარელი ადამიანებისათვის. ალბათ ჩემი ცრემლებით მადლობა მინდოდა გადამეხადა უფლისთვის, რომ ერთი წლის მანძილზე მარტო არ დამტოვა და ყოველთვის მეხმარებოდა.